დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მომღვართან ერთად, სიამონებით წარმოგიდგენთ მას. უნივერსიტეტის წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური იოსებ გეუკაშვილი. დილამშვიდობის მამა, დაგლოცთ. გაიხარებ, მართლა დაგლოცთ. მამა, მაყურებელს გადაცემის დასაწყისში უკვე ვამცნერ, რომ დღეს თქვენ გვესაუბრებით წმინდანთა კლასიფიკაციის შესახებ. ალბათ ძალიან საინტერესო იქნება თითოეული ჩვენი მაყურებლისთვის, რომ შეიტყოს თუ რა ღვაწლით ხდება მათი ტიტულის მინიჭება, თუ შეიძლება რომ ასე ვთქვათ. დიახ, წმინდანთა დასი ურიცხვია, ამიტომ მათი ერთგვარი კლასიფიკაცია ამ უფრო ამ ქვეყნიურ წარმოდგენებს უკავშირდება, ვიდრე იმ უნივთო ზერეალობას, სადაც ისინი განისვენებენ უფალთან. მაგრამ აი სასოფეველში, ისევე როგორც ამსოფლად და ქვესკნელშიც მოგეხსენებათ, არის იერარქიული, ასე ვთქვათ, მიმართება. ამიტომ ამ გაგებით ყველა ადამიანი იმსახურებს თავისთვის განკუთვნილ ადგილს, ანუ იმ სამყოფელს და იმ რეალობას, რაც მან მოიღვაწა, რა ღვაწლიც აქ გასწია ამსოფლად, რა თქმა უნდა, უფალი ბევრად აღმატებულ ჯილდოს მიაგებს ყოველ ასეთ მის სათნომყოფელს. და ასეთი დასაბამიდან სოფლისა, რა თქმა უნდა, უამრავია. მაგრამ ჩვენ, ვინც აქ ამსოფლად მატერიაში, დაცემულობაში ვიმყოფებით და ჯერ კიდევ ვიბრძვით იქ დასამკვიდრებლად, დაახლოებით მაინც რაღაცა კონტურები გამოგვიჩნდება ხოლმე ჩვენ წმინდა ეკლესიის მიერ, რომ წარმოდგენა შევიქმნათ ამ მოვლენის შესახებ. წმინდანთა, ასე ვთქვათ, მდგომარეობა ჯერ კიდევ უფლის მიერაც არის გაცხადებული, როდესაც ის ბრძანებს, რომ მამასა ჩემსა მრავალი პალატი აქვსო. ესე იგი, ამდა ვთქვათ მეორე თარგმანით, მრავალი სავანე აქვსო. ეს გულისხმობს იმას, რომ სხვადასხვა კატეგორიებია, სხვადასხვა ადგილებია, სხვადასხვა ხარისხებია ცხონებაში. და ამ გაგებით ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ისინი დაახლოებით, ისე როგორც ამას წმინდა ეკლესია გვასწავლის, დაახლოებით გამჭრიდოთ. აი თუ ვთქვათ, შესაძლოა ვთქვათ ქრონოლოგიური სახით დავყოთ, ხო? აი ჯერ უპირატესი, რომ ჯერ პირველად ვინ განაღო ვთქვათ 6-4, შემდგომ ვინ შევიდნენ იქ ვთქვათ ამ კუთხით, რომ ჩვენ ვიცით, რომ ის დახშული 6-4, ანუ ცათა სასოფეველი, უფლის მიერ ბოძებული ავაზაკმა განაღო. და ის გახლავთ კაცობრიობის ისტორიაში პირველი ადამიანი, რომელიც დაბრუნდა კაცთა სამშობლოში, რაც უფალმა მიანიჭა მას იმ დღესვე, როდესაც ჯვარსეც მეუდა. და ამის შემდგომ თქვათ აღადგინა ის ძველახთქმისეული წმინდანები, წარმოსწყურნა ესენ ჯოჯოხეთიდან და დაამკვიდრა სასოფეველში. მაგრამ აი მაგალითად პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში გვთავაზობს არა ვთქვათ ქრონოლოგიურ, არამედ აქსიოლოგიურ რიგს, რაც ნიშნავს, რომ ისინიო, ვინცო დაიდგინა ღვთისაგან ეკლესიაშიო, პირველად მოციქულნიო, შემდგომად წინასწარმეტყველნი და შემდგომად მოძღვარნიო. ესე იგი, აქ ამახვილებს ყურადღებას და აქცენტს იმაზე პავლე, რომ რომელია უპირატესი მსახურება. თავისთავად ამ მუხს ორმაგი განმარტება აქვს, რომ ვთქვათ მაგალითად წმინდა იოანე ოქროპირი მიიჩნევს, რომ წინასწარმეტყველებში იგულისხმება არა ძველი აღთქმის მართლები, არამედ ახალი აღთქმის წინასწარმეტყველები, ანუ ისინი, ვინც ცათა სასოფეველს წინასწარმეტყველებენ. მაგრამ არც ის მეორე გაგება, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტებას მოკლებული, რასაც მაგალითად წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ბრძანებს, რომ რა თქმა უნდა უპირატესია
მოღვაწეობა მოციქულთა მათი როგორც უკვე ახსულებული ჭეშმარიტების, ანუ განკაცებული ძეგმერთის მსახურება, ვიდრე ძველახტმაში, ანუ აჩრდილში მყოფი წინასწარმეტყველთა მსახურება. და ეს ვთქვათ ამ გაგებით, რა თქმა უნდა, უპირატესია ის, რაც უკვე ახსულდა, რაც უკვე ჭეშმარიტებას ემსახურება და არა ამ ჭეშმარიტების აჩრდილს. და ჩვენ შეგვიძლია ასეც დავიწყოთ და ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, უფალიც ბრძანებს ხომ, როცა მოვიდეს ზეკაცისაო, დასწრეთ თქვენს ჩემთანა 14 და საყდართა გააჟეთ 18 და ტომთა ისრაელისათაო, ხო? აი მოციქულებს რომ მიმართავს. და რა თქმა უნდა, სამოციქულო მოღვაწეობა, მოციქულთა დასი, რაც მხოლოდ ვთქვათ ამ 12 ადამიანით არ შემოიფარგლება. მოგახსენებათ? რა თქმა უნდა, ისინი ყველაზე აღმატებულნი არიან, ისინი ყველაზე დაწინაურებულნი არიან და უშუალოდ ძეგმერთის განკაცებული იესო ქრისტეს მსახურება და მოწაფება წარმოშობს, მაგრამ მათ არედად ჩვენ ვიცით იგივე 70 მოციქულია, ასაც ეკლესია გადმოგვცემს ჩვენ და რომლებიც ასევე სამოციქულო ღვაწლში არიან. თუმცა ამის შემდგომაც ჩვენ არაერთი სამოციქულო ღვაწლის აღმასრულებელი მოღვაწე ვიცით საუკუნეების მანძილზე. და მრავალი საუკუნის მანძილზე ისინი მოღვაწეობდნენ და დაახლოებით 60 ღვაწლის, ასე ვთქვათ, შემოზღუდა მხოლოდ იმ პერიოდით არ ხდებოდა. ეს, რა თქმა უნდა, დღესაც გრძელდება, როცა მოიქცევა იმ ადამიანი, ასე იგი მავანი, ისი დამოძღვრით და ისი განსწავლით, რა თქმა უნდა, ისიც 60 ღვაწლია, სხვა არაფერი. და ამგაგებით იმ მოციქულთა შემდგომ აი ამ ღვაწლის გამგრძელებლები და აღმასრულებელნი მოციქულთა სწორებად იწოდებიან. ისევე როგორც ვთქვათ, ჩვენი განმანათლებელი, ჩვენი დედა წმინდა ნინო კაბადოკიელი, რომელიც ქართველთა განმანათლებლად და მოციქულთა სწორად მიიჩნევა, ისევე როგორც ვთქვათ, ის მეფეები და დედოფლები, რომლებიც ხელს უწყობდნენ და ყოველთურთ, ასე ვთქვათ, მოღვაწეობდნენ და მოშურნეობდნენ ქრისტეს სარწმუნოებისათვის და ქრისტეს ეკლესიისათვის. შემდგომი საფეხური უკვე მომა. აი ვთქვათ, შემდგომ საფეხური არის მოციქულები და მოციქულთა, ასე იგი ჩვენ თუ აი ქრონოლოგიურად მოუყვებით, ესე იგი არა იმ გაგებით, რომ ვთქვათ, ჩვენ გავჭვირდეთ უკვე და ესე ვიცით, რა თქმა უნდა, ეს ღვთის წიაღში რა არის და როგორ არის ამის სრული დატევნა, ჩვენ არ შეიძლება გქონდეს მატერიაში მყოფ არსებებს, მაგრამ ჩვენ თუ ქრონოლოგიურად გადავხედოთ, მოგახსენებათ, აი ამის შემდგომი პერიოდი გახლავთ არსებითად მოწამეობრივი პერიოდი ეკლესიის ისტორიაში, როდესაც ქრისტეს სახელს წარმართა და ამას სოფლის წინაშე ამოწმებდნენ ადამიანები და ევნებოდნენ მისი გულისთვის. და რა თქმა უნდა, აი ეს მოწამეთა დასი უამრავია, განსაკუთრებით იმ პირველ საუკუნეებში. თუმცა ისევე როგორც ვთქვათ, სამოციქულო ღვაწლთან დაკავშირებით, ის მოწამეობრივი დამოწმება უფლისა დღესაც გრძელდება და ვიდრე მეორე მოსვლამდე ასე იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებითად ეს იყო ნიშანდობლივი იმ პირველი საუკუნეებისათვის. და რა თქმა უნდა, ეკლესია თავისთავად, როგორც იწოდება სამოციქულო ეკლესიად, ანუ მოციქულთა ეკლესიად, ისევენაირად იწოდება მოწამეთა ეკლესიადაც და მოწამეთა სისხლით არის ეს გაპოხილი, რა თქმა უნდა, იმ პირველ დაღვრილი უაღმატებულესი სისხლის შემდგომ, მათ მის კვალს, ანუ მაცხურის ვნებას, მაცხურის ამ უდიდეს ქველმოქმედებას და სხვებშეწირვას თანამიყულილია მთელი ეს დასიც წმინდანებისა, რომლებიც მოწამეობრივად აღასრულებენ თავიანთ ღვაწსა და მუშაკობას. და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, აქაც ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ მათ შორის ოპერატესები, რომლებსაც ეკლესიამ მიაკუთვნა დიდმოწამეების სახელი. და დიდმოწამეთა შორის, რა თქმა უნდა, გამოირჩევიან ის პირები, რომლებიც რაღაცა განსაკუთრებული
სისასტიკისა და ესე იგი მტარვალობის დამთმენი იყვნენ ხორციელადვე ამ სოფელში და განსაკუთრებული სიმძიმის ტანჯვაწამება დაითმინეს ქრისტეს სახელისათვის და ჩვენ ვიცით არაერთი ასეთი ხო მაგალითად ჩვენი ქვეყნისა და ეკლესიის მფარველი წმინდა დიდმოწამე გიორგი კაბადოკიელი ისევე როგორც თქვათ დიდმოწამე თეოდორე ტირონი ისევე როგორც თქვათ დიდმოწამე დიმიტრე თესალონიკელი და სხვანი და სხვანი და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენი ეკლესიის პირმშონი ჩვენი დიდმოწამე თუნდაც ახლახანს ხსენებული წმინდა ქეთევან დიდმოწამე ჩვენი დედოფალი შეგვიძლია ეს თქვათ აი ხა ეს პირობითად არ გამოიყოფა ასე ცალკე მაგრამ ჩვენ შეგვიძლია პირობითად გამოყო თვითონ ამ მოწამეებში სხვადასხვა დასები მაგალითად წმინდა მხედრები ხო აი ეს მხედრები ვინც ჯარში რომის არმიაში მსახურობდნენ და აღმოჩნდნენ და გამოჩნდნენ ჭეშმარიტ მხედრებად ქრისტესი და აი ჩვენ ვინც ჩამოვთვალეთ ის პირები ასე შეგვიძლია შეგვიძლია გამოყოთ სხვა კლასის ადამიანებიც სხვა კატეგორიის ადამიანებიც მაგალითად აი ეგრეთ წოდებული კინიკოსები ანუ ის მსახიობთა ჯგუფი რომლებიც თავიდან გაშარჟებისა და დაცინვის მიზნით დგავდნენ სპექტაკლებს ასე თქვა წარმართული საზოგადოების წინაშე რომ დაეცინათ ქრისტიანული სარწმუნოება და მისი საიდუმლოები და თვითონ იქ ახსულებულ საიდუმლოს ესე იგი დროს ნათლისღების საიდუმლო ეგულისხმება თვითონ ინათლებოდნენ ისინი სასწაულებრივად უფლის წყალობით და იქვე ხდებოდა ხოლმე ხშირად მათი დაჟჯაც იმიტომ რომ ისინი ამ თამაშობიდან ამ სპექტაკლიდან ამ როლიდან ასე ვთქვათ გარდაიქმნენ ჭეშმარიტ ქრისტიანებად და სწამებდნენ ქრისტეს ამ იმპერატორ და ხშირად იმპერატორთა წინაშეც კი და ისინი მოწამეობრად იღებდნენ სიკვდილს ასევე რა თქმა უნდა წმინდანთა დასის მნიშვნელოვანი ნაწილია მოძღურები, მღვდელმთავრები, ანუ ის დიახ, ის ადამიანები, რომლებიც არამხოლოდ თქვა ამ შემთხვევაში საქმით, არამედ სიტყვითაც ასწავლიდნენ და დამოძღვრავდნენ ქრისტეს სამწუხაროდ და აი ეს მღვდელმთავრები მოგეხსენებათ გამოყოფილიც არის ხოლმე, რომ აი ჩამოლოსვისაც ჩვენ განსაკუთრებით ვიხსენიებთ ხო სამ მათგანს წმინდა ბასილიდი, წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველი და წმინდა იოანე ოქროპირის, თუმცა რა თქმა უნდა ეს დასი ბევრად მრავალრიცხოვანია და სხვა უდიდესი მოძღვრებიც გახლავან, მაგალითად წმინდა ათანასე დიდი, წმინდა მაქსიმე აღსარებელი და სხვანი და სხვანი. მათგან ასე ვთქვათ გასამიჯნად ღირსთა ტიტული, ღირსთა წოდება მიეკუთვნება ადამიანებს, რომლებიც გახლავან მონაზვნური ღვაწლის აღმასრულებელნი. ანუ ღირსი ბაბანი, რომლებიც სამონაზვნო ასკეტურ ღვაწლს იყვნენ შედგომილნი, ისე როგორც ღირსი დედანი და ჩვენ არაერთი ვიცით ასეთი ღირსი დედა, რომელიც უდიდეს მადლს ეზიარა და უდიდესი წმინდანი გახდა და აქაც ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ხო აი რაღაცა პირობითად გამოყოთ ის ადამიანები რომლებიც განსაკუთრებულად აღვირახსენ ცხოვრებას ეწეოდნენ თავდაპირველად და შემდგომ უდიდესი სათნომყოფელები გახდნენ ღვთისა მაგალითად მარიამ ეგვიპტელი მარიამ მაგდალენა ალექსანდრიელი და სხვები და სხვები ამ ხრივ შეგვიძლია გამოყოთ ჩვენ ასევე ნეტართა კატეგორია ნეტარნი რომლებიც შესაძლოა არც იყვნენ აღრაცხილნი წმინდათა დასში მაგრამ რომელთა სწავლებაც მიღებულია მისაღებია და მართლმადიდებლურია მაგალითად ნეტარი თეოდორიძე კვირელი და სხვა ასეთი ადამიანები და რა თქმა უნდა ეს მაინც პირობითი დაყოფა რა თქმა უნდა ისინი წარმოადგენენ მთელი მუზეუმი ეკლესიას რომელიც ზესაშია და ეს ერთი მთლიანობა მაგრამ რაღაცა ასე ვთქვათ ჩვენთვის გასაგები და ჩვენთვის საწდომი რომ იყოს აი ეს კატეგორიების თუ შეიძლება ასე ეწოდოს მას პირობითად
ასე შეიძლება იგივე სახსარებლების სალოსები, ისინი რომ ახსენებდა, რა თქმა უნდა, სალოსი მოგესალმებით სპეციალური სპეციფიკური ღვაწლია ქრისტესთვის, სალოსობა ქრისტესთვის, ესე იგი სულელად მოჩვენება თავისი თავისა, რათა ამსოფლიური ნებანი და ამა ქვეყნის ძლიერნი იმხილონ ასეთ უსუსურთა მიერ და ესე იგი მათ მიიღონ ის ყველანაირი შეურაცხყოფა, ყველანაირი დამცირება ქრისტეს სახელისათვის და ამითი ადიდონ უფალი. ისევე როგორც აღსარებელი თქვენ მართებულად აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ეს ის პირები გახლავან, რომლებიც არა უშუალოდ წამების დროს, არამედ წამების შემდგომ აღესრულენ. და მიხვდით იმისა, რომ თქვა თუ უშუალოდ იმ წამს არ მოგდა, რა თქმა უნდა, იმავე ღვაწლის აღმასრულებელნი არიან, მაგრამ რადგანაც ამის შემდგომ მოხდა მათი გარდაცვალება, აი აღსარებელნი, ამიტომაც ეწოდება თქვა აი ამ პირებს, მაგალითად წმინდა მაქსიმე აღსარებელს, ხო, რომელიც ჩვენს ეკლესიასაც უკავშირდება და ჩვენს სამშობლოსაც და აქ არის დასვენებული მისი წმინდა გვამი იმ მრავალი ტაჯვის შემდგომ, რაც მან განიცადა, რომ ხელები მოკვეთეს და ენა მოკვეთეს და გვემეს და საშინელებები გაუკვეთეს ამ უდიდეს მოძღვარს, მართლაც თავისი დროისა და ზოგადად ქრისტეს ეკლესიისა. ისევე როგორც ჩვენ შეგვიძლია ნახოთ, ну სხვადასხვა თქვათ ადგილობრივ ეკლესიაში სხვადასხვა თქვათ რაღაცა ეს კატეგორია შეიძლება გამოიყოს კიდევაც, მაგალითად რაღაცა განსაკუთრებული ნებათ დამთმენი, ასეთი შეიძლება ნახოთ ჩვენ, რომ აი ნებათ დამთმენი ის არის, ვინც თქვათ ამ შემთხვევაში შეიძლება არა უშუალოდ მართლმადებელთაგან, არა უშუალოდ წარმართთაგან და მწალებელთაგან, არამედ მართლმადებელთაგანაც ასე თქვათ იდევნებოდნენ, თავისი ერთმორწმუნეებისაგანაც იდევნებოდნენ და დაითმენდნენ ასე თქვათ ამ ღვალს და თუნდაც წმინდა იოანე უქროპირი ავიღოთ ამ გაგებით, რომელიც ფაქტობრივად თავისი თანამოძმეებისაგან იდევნებოდა, ხო, სარწმუნოებაში თანამოძმეებისაგან. შეგვიძლია თქვათ გამოყოთ აი იმ ღვაწლის სახსულებული ღვაწლის მიერ ის ადამიანები, რომლებიც ასევე ეკლესიაში ცალკე მოიხსენიება, თქვათ ცალკე კატეგორიად მოიხსენიება, მაგალითად უეცხლონი. უეცხლონი, რომლებიც ადამიანები, რომლებიც ერთი მხრივ თვითონ ცხოვრობდნენ აბსოლუტურად უანგაროდ, ესე იგი გასცემდნენ ყველაფერს და ამავე დროს რა თქმა უნდა გააჩნდათ კურნების ნიჭი. უსასყიდლოდ კურნავდნენ. დიახ, უსასყიდლოდ კურნავდნენ და რა თქმა უნდა ისინი შესაძლოა მოწამეები ყოფილიყვნენ და სხვა, მაგალითად წმინდა პანტელეიმონ დიდ მოწამე, ხო, რომელიც ასევე მკურნალიც გახდათ. შეგვიძლია გამოყოთ აი მამათა შორის ის კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც საკურველთ მოქმედებად იწოდებიან. ესე იგი, რომლებიც რა თქმა უნდა ყველა წმინდანი ნაზიარები ამ მადლს ღვთისას, მაგრამ განსაკუთრებულად მაგალითად ასეთი ადამიანები აი საკურველთ მოქმედებად, თავმატურგოსებად იწოდებიან. პირველი მათგანი ეკლესიის ისტორიაში გახლავთ მესამე საუკუნის დიდი მოძღვარი წმინდა გრიგოლ ნეოკესარიელი მთავარეპისკოპოსი, რომელიც საკურველთ მოქმედად იწოდა, ისევე როგორც აი ჩვენი ეკლესიის მფარველი, ჩვენი საყვარელი მოძღვარი წმინდა ნიკოლოს საკურველთ მოქმედად, ნიკოლოზ საკურველთ მოქმედად იწოდება, ისევე როგორც სხვა გივე წმინდა გიორგიც საკურველთ მოქმედია, თავისთავად წყადია და სხვა მრავალი. ასე რომ ეს კატეგორიები იმ ღვაწლისა და შესაბამისად, რაც მათ ამსოფლად აღასრულეს და რაც განსაკუთრებულად ასე ვთქვათ მათ წარმოაჩინეს იმ ღვთის ნიჭებისაგან, რომელიც მათ დამიიღო ბოძებული, წარმოშნეს სწორედ აი ამგვარი სახელებით, ამგვარი ასე ვთქვათ წოდებებით ჩვენს წინაშე და რა თქმა უნდა ეს მხოლოდ პირობითი წოდება, ყველაზე დიდი წოდება და სახელი და მართლაც გვირგვინი ის გახლავთ, რომელსაც ადამიანის ესაში მოიპოვებს ჯილდო და
აი ამ გაგებით ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ აი ამ წმინდა მხედარებშიც მაგალითად ერთი ეპიზოდი ახლა დავამთავრებ რომელი ადამიანი რომელიც ჯარში მსახურობდა და ესე იგი იმპერატორებმა ძღვენის გაცემისას ყველას ძღვენი დაურიგეს ფულად იჯილდო და გვირგვინებიც დაურიგეს და ეს გვირგვინიც ყველა ადამიანს თავზე უნდა ფარებოდა ხო ყველა იმ ჯარისკაცს ვისაც ეს უწყალობეს ეს ფულადი თანხა და ნახა იმპერატორმა რომ ყველას უკეთე ერთი ადამიანის გარდა შენ რატო არ იგებდებო მე ვ ქრისტიანი ვარ და გვირგვინს ზეცაში ველოდებიო და მართლაც დაიდგა მან მოწამეობის გვირგვინი შენგომის აწამეს და აი ასე გახდა ის ქრისტეს გვირგვინის ღირსი და ყველას ჩვენგანს უსურებ აი ამ უაღმოთებულის ჯილდოს ორმესი მადლობა მოგზენებისთვის მამა საინტერესო საუბრისთვის თქვენ შეგახსენებთ რომ გვესაუბრებოდა უნივერსიტეტის წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური იოსებ გეუკაშვილი